როგორია წინასაარჩევნო გარემო გურჯაანის მუნიციპალიტეტში და არის პარტია ლელოს საარჩევნო პროგრამა ამის შესახებ ლელოს საქართველოსთვის გურჯაანის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელ გიორგი ედიშერაშვილს გავესაუბრებით. გამარჯობა, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. თქვენი შეფასებით, როგორ მიმდინარეობს წინასაარჩევნო კამპანია გურჯაანის მუნიციპალიტეტში და თქვენი შეფასებით ასევე რა პრობლემები აწუხებს რაიონს? მოგესალმებით, მივესალმები გურჯაანელებს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. შემიძლია მე ორად გავყო გურჯაანში წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდი. პირველი, თუ ჩვენ რა როგორ ვახორციელებთ წინასაარჩევნო კამპანიას და მეორე, რა წინააღმდეგობებს სუხდებით მართველი პარტიის მხრიდან. პირველ რიგში დავიწყებ ჩვენ წინასაარჩევნო კამპანიაზე საუბარს. სუხდებით მოქალაქეებს, სოფელ დავდივართ, თითქმის ყველა სოფელს შევხვდით უკვე, როგორც შტაბი, ასევე ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატი ეკატერინე ქლივიძე. და არის მოსახლეობაში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, წყლის პრობლემა, ასევე არის ნაკვეთებს ვერ იფორმებენ და ერთ-ერთ პრობლემად ამას ასახელებენ. მაგრამ ჩვენ თუ დეტალებში წავალთ, უფრო სხვა პრობლემებიც არის. მე ეს ნაკვეთებს რატომ ვერ იფორმებენ მაგალითად? როგორც ასახელებენ, მაგალითად მე შემიძლია არაშენდის მაგალითზე ვთქვა, დარჩეთის მაგალითზე ვთქვა, ასევე აღნიშნო ქოდალოს მაგალითი და კიდევ არ მინდა ჩამოთვალოს სოფლებს, საკმარისია იმისთვის, რომ გაიგოს მოსახლეობამ და მათ მაგალითზე ვისაუბრო. ნაკვეთებს ვერ იფორმებენ, როგორც მითხრეს, თვითმართველობის წარმომადგენლები შეპირდნენ, რომ რაღაც მონახაზები უნდა მიიტანონ, დისკზე უნდა ჩაწერონ, მაგრამ დღემდე ვერ იფორმებენ და მათივე დასახელებით. თუმცა ნაკვეთის გასაფორმებლად ეს დოკუმენტები არის საჭირო. თავისთავად, აი ამას აღნიშნავს ზუსტად მოსახლეობა, რომ ყველა ის დოკუმენტაცია, რასაც ითხოვს კანონმდებლობა, რის შედეგადაც უნდა მათ მიიღონ ეს ნაკვეთები თავიანთ სახელზე და გადაუფორმდეთ მათ, აი ამის მიუხედავად ესენი მზად აქვთ, მაგრამ წლები იწელება და ვერ იფორმებენ. და ასახელებენ პრობლემას, რომ არიან ადამიანები, რომლებიც ხელს უშლიან და არიან ადამიანები, რომლებსაც პირადი ინტერესები აქვთ. ანუ ის უნდა ქონდეს ეს ინტერესები, ეს შეგვიძლია უკვე ველზე მოქალაქეებთან ერთად ვისაუბროთ, მე მზად ვარ ამ საკითხზე სასაუბროთ, გავიდეთ სოფლებში და მათთან ერთად გესაუბროთ ამაზე. კიდევ თქვენი შეფასებით რა პრობლემები გამოიკვეთა, როდესაც მოსახლეობა შეხვდით რაიონში? კი ბატონო, უმშევრობის პრობლემა ეს თავისთავად არის ყველას პრობლემა. ეხლა ამ შემთხვევაში ესე ვთქვათ, მძინვარებს ფთვლის პრობლემა, როდესაც იყო ასე ვთქვათ რიგების პრობლემა, რამდენიმე დღე უწევდათ, ორი დღე უწევდათ, სამი დღე უწევდათ რიგებში ყოფნა და ყურძნის ფასი იყო ყველაზე მთავარი პრობლემა. ერთ-ერთი კიდევ ეს შემიძლია გამოვკო. ამის გარდა არის ძალიან ბევრი პრობლემები, უბრალოდ ძალიან შორსაგვიყოფს. რა შეეხება აგიტაციას ამ პერიოდში, თქვენ ხელი გეშლებათ რამეში, რო ვთქვათ მოსახლეობა სააგიტაციო პროგრამა? კი ბატონო, აი რა შეეხება ხელისუფლების მხრიდან ხელშეშლებზე ზოგადად, არიან სოფლის გამგებლები, რომლებიც პირდაპირ პროვოკაციაზე მოდიან, მაგრამ ჩვენი ასე ვთქვათ ეთიკური, მორალური და კანონიერი მიდგომებით, რაღაც ახალი პოლიტიკური, ეთიკური პოლიტიკური მიდგომები შემოვაქვს ჩვენს პარტიას, როგორც იცით, ფრენ საქართველოს მასშტაბით და გურჯაანი წარმოთ გამონაკლისი, ძალიან მშვიდად პასუხობთ მათ, არ მივდივართ იმ პროვოკაციებზე, რა პროვოკაციებსაც გვიწყობენ სოფლებში სოფლის გამგებლები და დეპუტატები. მაგალითად არის პროვოკაცია, როდესაც ავტომანქანებით გადაადგილდებიან და სწრაფი სიჩქარით იქ მოსახლეობას ხელს უშლიან ამით, ასევე ხდება მათი იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ შეხვედრებს მართავთ, გადაადგილება და მოსახლეობის ეს ასე ვთქვათ, ესე კულტურულად შეხვედრებიდან გვერდიდან გვაცლიან და რა ვიცი, მე ის რა ხდება სოფლის გამგებლებს ხედავენ, რომ შეაშინონ თუ ვერ დაგეგმეთ. კი, აი ზუსტად ეს ფაქტორი არის, სწორად მიხვდით, და ენახებიან იმისთვის, რომ ჩვენ და ანიშნებენ ეს მათი იქ დგომა იმას ნიშნავს, რომ ჩვენ აქ ვართ. და ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ მოსახლეობას კარდაკარის პრინციპით ხვდებით, თუ ზოგადად უბანში ცდილობთ, რომ ორგანიზება გაუწიოთ შეხვედრებს? კი ბატონო, ჩვენი ასე ვთქვათ, ორივეს ვაკეთებთ. კარდაკარის პრინციპიც გვაქვს და მოსახლეობა გამოდის, ხვდებათ თქვენ? კი, არის, მეტნაკლებად არის. მქონია შემთხვევები, როდესაც მოსახლეობასაც დაგეგმილი შეხვედრა მქონია და ჩაშლა იმის გულისთვის, რომ იქ ყოფილა კონკრეტული ასე ვთქვათ მუქარები, რამდენიმე საათით ადრე ჩამოულია კონკრეტულ პიროვნებებს და აი ამის გულიზე რამდენიმე შეხვედრა მოხდა, რომ ვერ შედგა და იძულებული გახდა. მე როგორც ვიცი, წინასაარჩევნო გარემო საკურდებიან არასამთავრობო ორგანიზაციები. მათ თუ აყენებთ საქმის კურსს, რომ თქვენ ხელი გეშლებათ? თავისთავად ჩვენ სხვა მედიებთანაც აქტიურად თანამშრომლობთ, ისევე როგორც თქვენთან და თავისთავად არასამთავრობო სტრუქტურებთან. უბრალოდ ვიდა ხაზი გავუსვა. თქვენ თვით რო პლაკატები დახიეს და დაადანაშაულეთ ქართული ოცნება, მაშინ ქართული ოცნების წარმომადგენელმა განაცხადა, რომ თქვენ დაბალი პროცენტი გაქვთ, რომ ამას ისინი არ გააკეთებდნენ. კი ბატონო, მაშინ თუ პროცენტებზე წავალთ, მაგრამ აქ მომიშველებთ სიტყვას, არასამთავრობო ორგანიზაცია საიას, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ანგარიში შემომეშველება მათი კანგარიში
შემო მეშველება იმაში რომ თქვა რომ ყველაზე მეტი თავდასხმები ხორციელდება პარტია ლელოზე საქართველოს მასშტაბით და ეს იმას ნიშნავს რომ ლელოს აქვს მზარდი რეიტინგი კი ბატონო ამან განსაცნობ სამწუხაროდ მე ვერ გავაკეთებ კომენტარს მართლა არის თუ არა ეს ნაციონალური მოძრაობაც ამბობს რომ მათ ხელს უშლია და სხვა პარტიები კი ბატონო ამ შემთხვევაში თავისთავად ესე არის ჩვენ ხელს უშლიან მე სახელდაგვარებით დავასახელე პირადად შევხვდი ეხლა არ წავალ ამ კუთხით ისევ სახელდაგვარებით მაგრამ ერთხელ გავიმეორებ, არასამთავრობო ორგანიზაცია საია, რომელიც ძალიან ობიექტურ ანგარიშებს დებს ხოლმე ყოველთვის, აი ამან გამოკვეთა და თქვა, რომ საქართველოს მასშტაბით ლელო არის პარტია, რომელსაც ყველაზე მეტად ესხმიან თავს, ყველაზე მეტად უშლიან ხელს წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარებაში და ეს კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, იმის დამსახურება არის, რომ ყველაზე მეტად და ყველაზე მთავარ ოპონენტად ვერლინებით ჩვენ მართლ ძალას ლელო საქართველოსთვის. თუმცა თქვენ მაღალი რეიტინგები არ გაქვთ, სხვადასხვა კვლევის თანახმად თქვენზე მაღალი რეიტინგები სხვა ოპოზიციურ პარტიებს აქვს. აი თქვენ როგორ აპირებთ იმ პრობლემების მოგვარებას, რაც არის გურჯაანის მუნიციპალიტეტში, როგორც აი რეიტინგებს შევეხები და თქვენ აღნიშნეთ მაღალ რეიტინგებს და პროცენტულ მაჩვენებელს, ჩემთვის ყველაზე მთავარი პირადად არის ყოველდღურად ხდები მოსახლეობას და აი ეს არის რეიტინგი, მოსახლეობა რას იძახის და რას შეგვიძლია. აი თქვენ შეფასებით მაგალითად რა რეიტინგი გაქვთ გურჯაანის მუნიციპალიტეტში? საკმაოდ მზარდი რეიტინგი გაქვთ, მე არ შემიძლია თქვა დღეს შეიძლება თქვა ერთი და ხალგაცილებით მაღალი იყოს, მაგრამ არის მზარდი რეიტინგი. კონკრეტულ პროცენტებს ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ მე არ ვარ ამ შემთხვევაში რაღაც კვლევებს ჩართული, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ 31 ოქტომბერი ძალიან დამაჯერებლად გვაჩვენებს, როგორ? აი თქვენი შეფასებით რატომ გენდობა თქვენ მოსახლეობა ახალი პარტია ხართ, გაგიცნეს, მოასწრეს თქვენი გაცნობა? კი ბატონო, ჩვენ აი მე საუბრისასვე აღვნიშნე, რომ მოსახლეობას ხვდებით უკვე დიდი ხანია და ყველაზე მთავარი დონის ფაქტორი. რამდენი ხანია? ჩვენ დაახლოებით 2 თვეზე მეტია უკვე რაც დავიწყეთ მოსახლეობას შეხვედრა. ხო, ეს არც ისე დიდი ხანი არ არის. კი, მაგრამ როგორც ახლად შექმნილი პარტიისთვის ეს და გურჯაანში ოფისის როდესაც გაიხსნა მალევე დავიწყეთ ჩვენ. ამიტომ მოვასწარით ამის მიუხედავად, რაც დიდი ხანი არ არის და ამის მიუხედავად მოვასწარით თუ ძაა. როგორ აპირებთ იმ პრობლემების მოგვარებას, რაც არის გურჯაანის მუნიციპალიტეტში? რა გეგმა გაქვთ? თავი მოგეთაცაც მიწის პრობლემას როგორ გადაჭრით? კი ბატონო, ჯერ თქვენს პირობითაც დაუბრუნდები ნდობის ფაქტორს მოქალაქეების ხუდა როგორ მოვიპოვებთ და ამაზეც გიპასუხებთ. ნდობის ფაქტორს რაც შეეხება ჩვენ მოქალაქეებს, როდესაც ხვდებოდით, ყველაზე მთავარი ის იყო, რომ ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ ჩვენ კონკრეტულ დაპირებას არ თავაზობთ თუ არ გაგვაჩნია გეგმა. მაგალითად თუ შევთავაზებდით, პირველადი ეტაპი ესეთი დაიწყო მოქალაქეთა როდესაც ჩვენ მივდიოდით, არანაირ დაპირებით არ მივდიოდით, ვისმენდით პრობლემებს, ვიაზრებდით, ვკითხულობდი მერიაში თუ რატო ვერ გვარდება წყლის პრობლემა, რატომ არის იქ ჭაბურღილის პრობლემა, რატო ვერ ფორმდება მიწები და აი ამის შემდგომ ვაკეთებთ უკვე ანალიზს და აი ამის შემდგომ ვაკეთებთ უკვე ჩვენ დაპირებებს თუ ვაკეთებთ თუ პირდებით. ხოლო რაც შეეხება წყლის ჭაბურღილებს და წყლის პრობლემას, მე შევისწავლე სოფლების მაგალითი, მაგალითად რამდენი ჭაბურღილი ემსახურება სოფელს და აი ავიღოთ მაგალითად ქოდალოს მაგალითი. ჩემთვის რამდენადაც ცნობილია, მე ოფიციალურად გამოვითხოვა ინფორმაცია მერიდან და რამდენადაც ცნობილია სოფელს ემსახურება ერთი ჭაბურღილი და რაღაც გარკვეული პერიოდულობით. აქედან გამომდინარე, ჩვენი მთავარი პრობლემის მოგვარების არსი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ შევისწავლეთ მოსახლეობის რაოდენობა, რა პერიოდულობით მიეწოდება და აქედან გამომდინარე და შევისწავლეთ უფრო დეტალურად თავისთავად დროთა განმავლობაში უახლოეს მომავალში არჩევნების შემდგომ და უკვე გავცემთ რეკომენდაციას თუ რამდენი ჭაბურღილი უნდა დამატეს იმისთვის, რომ მოქალაქემა უწყვეტად მიიღონ წყალი და ჩვენ და სასიხაროდ გვაქვს იმის რესურსი, რომ ჭაბურღილები გაკეთდეს და უპრობლემოდ მიეწოდებოდეს მოქალაქეებს წყალი. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენი სტუმარი.